ჯანსუღ ჩარკვიანის პანაშვიდი პოეტის სახლში მისი კოლეგები, პოეტები, პუბლიცისტები, მომღერლები, პოლიტიკოსები და სხვა საზოგადო მოღვაწეები იკრიბებიან. მათი განცხადებით, ჯანსუღ ჩარკვიანი იყო ერის ადამიანი, რომლის დანაკლისას თითოეული მოქალაქე იგრძნობს. მათივე შეფასებით, ჩარკვიანი გარდა მისი შემოქმედებისა, გამოირჩეოდა პატრიოტიზმით და ადამიანთა მიმართ განსაკუთრებული სიყვარულით. პოეტი ჯანსუღ ჩარკვიანი ორშაბათს 86 წლის ასაკში მძიმე ავადმყოფობის შემდეგ გარდაიცვალა. ჯანსუღ ჩარკვიანს მინიჭებული აქვს გალაქტიონ ტაბიძის სახელობის პრემია, ასევე შოთა რუსთაველის სახელმწიფო პრემია, შალვა დადიანის ლიტერატურული პრემია, არის ღირსების ორდენის კავალერი და თბილისის საპატიო მოქალაქე. ძალიან დიდი ადამიანი დავკარგე, პოეტი. მე გამკადნიერდები და ვიტყვი, რომ მე ვღეროდი მის ლექსებზე სიმღერებს და ასევე დედაჩემიც ასრულებდა და მე ძალიან მეამაყება პირველ რიგში ეს ამბავი და რომ აღარ არის მარტო ჩვენთვის კი არა მთელ საქართველოს დააკეთა ბატონო ჯანსუღ ჩარკვიანი. მას ჰქონდა შეგნებული რომ წერლობა საქართველოში და პოეტობა საქართველოში მეტია ვიდრე რითმებით სიტყვების გამოთქმა და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან ძნელი დასამშვიდობელია ახლა, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც არ ჭირდება გლოვა, იმიტომ იმათ იმდენი აქვთ გაკეთებული, რომ მე მგონია ცოლებულები წრებიც არ არიან, ისინი მუდმივად ცოცხლები რჩებიან. ბატონ ჯანსუღი დააკლდა ქვეყანას, რომელმაც გული დაწყვიტა თავისი წასვლით უამრავ ადამიანს, ამ ქვეყნის ცხოვრებს, უპირველეს ყოვლისა, რა თქმა უნდა, თავის ახლობლებს და რომელიც სამუდამოდ იმავდროულად დარჩება ჩვენ ქვეყანაში.